აქციები, რომელიც რაღაც ქაოტურობით და თან ძალიან მაღალი ამ პროცესში მაღალი ორგანიზებულობით, სერიოზული ორგანიზებულობით გამოირჩევა, ხომ? რაღაცნაირად ასე მიდის, იგეგმა რა არის, როგორ არის, ხალხი ამას სულ კითხულობს, ხომ? ფაქტია, რომ რაღაც ეტაპზე ეს ეტაპი დადგება ოქტომბერში, პოლიტიკოსებმა უნდა თარგმნონ ეს პროცესი დიდ გამარჯვებაში, რომელიც უნდა დააყენოს პოლიტიკურმა კლასმა. ჩვენ ხედავთ რა დამოკიდებულება აქვთ ახალგაზრდებს მოქმედი პოლიტიკური პარტიების მისამართით, შესაძლოა არა ყველას, მაგრამ უმრავლესობას ასე გამოდის. ეს სად ხედავთ რაღაცნაირად გამოსავალს? ვინ უნდა დაარწმუნოს ახალგაზრდები პოლიტიკური კლასის აუცილებლობაში? ან პოლიტიკური კლასი რატომ ვერ ახერხებს ამის გაკეთებას? შესანიშნავი შესაძლებლობა აქვს ქუჩაში? პოლიტიკური კლასი ვერ ახერხებს, იმიტომ რომ დევალვირებულია პირდაპირ გეტყვით. მაგრამ ნუ რაღაცა არჩევნებამდე უნდა მივიდეთ. პოლიტიკოსებმა რაღაცა უნდა მოიფიქრონ, არ ვიცი რას მოიფიქრებენ და რაღაცნაირად ეს ძიმე ეტაპი ჩვენი უახლესი ისტორიისა უნდა დავძლიოთ. ჩემთვის ეს არის ცალსახა უკვე, იმიტომ რომ მე სასიკეთოს აღარ ვლებობდები. გამორიცხული ადამიანები, რომლებიც მუდმივად გატყუებენ, მუდმივად, იმიტომ ტყუილი გახდა ჩვეულებრივი დღის წესრიგი, უტიფრობა. უტიფრობა განსაკუთრებით პარლამენტ ჩართავ კი შევეჩვიეთ ამ ყველაფერს, მაგრამ აი სიტყვა კანონმდებელი ხო ჟღერს, ხო? აბა რომელია კანონმდებელი? რაღაცა ხარობენ იმით, რომ რაღაცა გალახავენ, ჩაქოლავენ, მე ხელს ჩარტყვენ. მე არ ვიცი ეს. ისე როგორც მაგალითად სამართალდამცავი აზნელია ადამიანს, რომელიც გაათრევენ და 10 კაცი ერთად სცემს იმას სამართალდამცავი უწოდო. ხო, მაგრამ ნუ აი სადაც აღმოჩნდით, იქ სადაც აღმოჩნდით, ხო? ამას ძალიან ბევრი მიზეზები აქვს, ამაზე უსასრულოდ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, როგორ აღმოჩნდით, მაგრამ დღეს აქ ვართ და ეს რაღაცას ვიტყვი რა, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ატრიალო ეს ისტორია, როგორც არ უნდა იპოპულისტო, ერთი რაღაცას ნამდვილად ვერ შეცვლილოთ ქართული ნაციონალური იდეა. მე-19 საუკუნეში ჩვენი ერის მამების მიერ შეიქმნა რუსეთის იმპერიის საპირწონედ. ამიტომ პრორუსი ქართველი ნაციონალი ისეთი აბსურდია, როგორც რა ვიცი, მე რაღაცა ურით მოთრეული ის არის რა, არ მჯერა. და კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ ამ ქვეყანაში არიან პრორუსი ადამიანები ნამდვილად. ეხლა არ დავიწყებ მათ გარჩევას და რატო არიან როგორ, მაგრამ არიან. ადრე ამას შვებოდნენ, რა ქვია, მალავდნენ, ეშინოდათ, ერცხინებოდათ. ეხლა რაღაცნაირად ერთმანეთი იპოვეს და რაღაცა აღარ მალავენ რა. ხელისუფლებამ შეძინა რაღაცა ტიპის პრობლემა. ნუ ეხლა როგორ შეძინა, მაგრამ დავამთავრე კრიტიკა დასავლეთის, ანუ ამასაც აშვება. იყავი მართალი რა და თქვი რომ იქით დაანებონ ამ იმას რაღაცა ევროპაში, ესე შეცვლოს ევროპაში, ის ამ კარიდან შეცვლოს, რაც ღირს ეს ღირსებაზე უსასრულოდ აპელირებას და ამით პოპულიზმს რა თქვა, რომ აი ესე ადამიანს აღიაროს, იმიტომ რომ ის ალტინფო თუ რაღაცა ჯგუფები ბევრად უფრო პატიოსნები არიან ამ შემთხვევაში, ვიდრე ჩვენი მართველი პარტია. ვიღაცა რუსეთში ხიზილალას ჭამს და ვიდეოს იღებს, რა კაი აი ხიზილალა მაჭავს, ის უფრო პატიოსანია დღეს, ვიდრე ის ხალხი, რომელიც ჩვენი ქვეყნის სათავეში. ნამდვილად ისეთ საინტერესო არის ამისი თქმა, იმიტომ რომ ღიად ამბობენ, რომ არიან დასავლელები, დასავლელ პარტნიორებს ხელს არ აღწევენ, ბოლო ყირეს ჩამოსულებს და არ. ხო და დასავლელ პარტნიორებს მადლობა, საერთოდ ყველა ადამიანს მადლობა, ვინც რაღაცა ჩვენ მეოთხე და მეხუთე პრეზიდენტს უყელას აბსოლუტურად, ვინც რაღაცა ის გამოიჩინა ამ ძიმე დღეების მანძილზე, ყველასთან მადლობა გვაქვს. არ იყო ადვილი არავისთვის, იმიტომ რომ რაღაცა თავის დაღწევა მოჯადოებული წრიდან ადვილი არ არის, მაგრამ ისევ დამავიწყდა რაზე ვლაპარაკობდი. ხო, დასავლელ ხა რო ჩამოვიდა ის ხალხ მეც რუსთავზე ხა მეტი აღა უნდა გითხრას იმ ადამიანს ევროპარლამენტში. ხო, დამან ძალიან გაზრდა. რანაირად უნდა გითხრას, ხო, რომ გეუბნება, რომ ეს არის ტყუილი, გეუბნება, რომ ეს არ არის ის კანონი. ეს კალაძე თქვა, რომ ნებისმიერ თამოყარ სახელმწიფოშიო ასეთ ადამიანებსო დღეს ხა. სიხსკრავდნენ ესე გაგდებდნენ. ეს გააგდებდნენო, ეს ხა სამ ქვეყნის, ოთხ ქვეყნის საგანგებო მინისტრი, რომელიც რუსთავზე მოვიდა, ხო, აქ უკვე აბწყობდა. არც მანამდე იმ პარლამენტის წარმომადგენლებს ზე არ იქნება უკეთესი აზრის. ხო. არა, გასაოცარია მართლა, როდესაც
ვისთანაც მიდიხარ ის გეუბნება რომ რა ქვია ასე შენ არ მიგიღებ და არა მაინც შევალთ რა ნით როგორ აპირებენ ციხს კრავენ კარს და შეამტრობენ თუ რა ხო ძალიან სასაცილო არის ასეთი მართლაც იაფასიანი რიტორიკა მართლა არ ვიცი ვიზია ეს გათვლილი რომ თურმე რაღაცნაირად ღირსებით შევალთ ევროპაში ასაკურველი ევროპა სწორედ იმიტომ გვინდა რომ ეს არის ღირსეულთა კავშირი და არავინ არანაირ უღირსობას შენგან არ ითხოვს გარდა იმისა რომ რაღაცა ელემენტარულ კანონებს დაემორჩილო ხო და ვთქვათ ადამიანს თავი არ გაუხეთქო ქუჩაში ქვით და ამაზე შეიძლება ვთქვათ რომ აი რაღაცას თავს გვახოვენ ანუ ჩვენ წეს აი მას ითხოს დუგინი საბოლოო ჯამში თქვენ კარგად გახსოვთ დუგინი ძალიან ხშირად ეხმაურება ამ საქართველოს და ბოლოს და ბოლოს აი კავკასიელი მთიელების წესები უნდაო დაბრუნდეს აი ეს რუსული წარმოდგენა როგორც ფოლკლორული მასის რასაც ისინი მიეჩვიან ხაჭაპურის რო უკეთებენ ამ რუსსა და მეორე უმღერიან და უცეკავენ აი ეს უნდა რუსეთმა დააბრუნოს საქართველოში ის საქართველო იყოს რუსეთისათვის სადაც რუსი ჩამოვა და იქნება ბატონი და აი ამას ვიღაცები ეძახებენ ღირსებას და თურმე რა ქვია ევროპის კავშირში შესვლა შეიძლება რა ქვია ცალფეხზედ გომით არ უნდა უნდოდეთ და ასე შემდეგ ვინ ის რო რაღაცა წაგართან ხა დღეს 17 მაი და ამას ბოდი შემოთხოვა ეს უცხოელი ისინი რომ ჩამოდიან და მიდიან ხალხთან ეს თურმე არის შინაგან საქმეთა შინაგან საქმეებში ჩარევა და რასო მტერთან მივიდნენ მათთვის ხომ მტრები არიან ეხა მართალია დღეს კობახიძემ რაღაცა დაყვავება დაუწყო ახალგაზრდობას და უნდა რომ ეს ახალგაზრდები რაიმენერ შეიტყუოს მსჯელობაში კანონის თაობაზე აქამდე რომელიც უკვე მიიღო მაგის თქვა მინდოდა ზუსტად მესამე მოსმენით მიიღეს კანონი და მანამდე ორკებს ეძახოდა და რა ვიცი რა სიტყვებით იხსენიებდა იმ ადამიანებს რომელიც ქუჩაში გამოდიან და აძულებენ ადამიანებს მართლა ეს ექსაში ზიზღი ითესება და ესეთი რამე მართლა ძალიან იშვიათი წარმოსადგენია სადმე რომ ხელისუფლება ცდილობდეს რომ საზოგადოება იყოს გახლეჩილი საზოგადოებაში ერთმანეთის მიმართ არსებობდეს ზიზღი ზიზღია როდესაც ლაპარაკობ იმაზე რომ იქ თურმე ვიღაც ბავშვებს ეძახიან თურმე არ ვეძახი ხოლმე ყურში ესა ცხვირში აქვს საყურე გაჩლა სადღაც ამთან რა უნდა რა ქვია ცხვირში საყურესო არ არის რა ქვია საყურე ხო და აი ამაზე გადადის მთელი მუშაობა რომ აი ესე გაიხრწნება ახალგაზრდობა. ეს ახალგაზრდობა არის მართლაც მისასალმებელი, ეს ახალგაზრდობა არის ძალიან მრავალფეროვანი, ფერადი, მხიარული, ლაღი და მეც ესეთი წარმომიდგენია მომავალი საქართველო და არა ისეთი რაღაცა აი ეს ზნედაცემული ადამიანები გაუთავებლად პატიოსნებაზე და ღირსებაზე და ოჯახის სიწმინდეზე რო საუბრობენ ციციკორე ამბილად